ჩვენ ფინალში ვართ, მინდა თქვენი აზრი მოვისმინო კიდევ ერთ და ბოლო თემაზე. ვინ რჩება ქართულ პოლიტიკაში ფაქტორად? ქართულ პოლიტიკაში ფაქტორი არის ქართული ხალხი, ნომერ პირველი წყარო ხელისუფლების და მისი გენეტიკური მეხსიერება და კეთილისა და ბოროტის გარჩევის უნარი და ამ უნარზე და ამ გენეტიკურ კოდთან ყველაზე ახლოს მდგომი, ყველაზე სწორად მასთან მარეზონირებელი პოლიტიკური, სოციალური, საზოგადოებრივი, არ ვიცი, რასაც ეწოდება ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი, როგორც ერთი ქართველისა, რომელიც შემოვიდა ქართულ პოლიტიკაში 2012 წელს, რომლის შემოსვლა თავისი პირველ რიგში არამატერიალური კაპიტალით, მისი უმაღლესი ნდობით, მისი უპრეცედენტო ქველმოქმედებით და სიკეთით და წარმატების ექსკლუზიურობით, უცხო ქვეყანაში წარმატების ექსკლუზიურობით, მან შემოვიდა, მან მისცა ბიძგი, მან მისცა ტექტონიკა ქართულ პოლიტიკურ პროცესს, რომელიც პრაქტიკულად შუაზიური დიქტატურის ჭაობში იყო ჩაძური და ქვეყანამ დაიწყო დინამიური სვლა. ეს ფაქტორი, ეს დინამიკა, როგორც ფაქტორი, რა თქმა უნდა, ნარჩუნდება. ის, რომ ქართული ოცნების დამფუძნებელი არის ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნების წარმატებაში მის მხარდაჭერას გადამწყვეტი თუ არა ფუნდამენტური როლი ჰქონდა, ამის უარყოფა არის თვალთმოქცევა. ის რჩება ბიძინა ივანიშვილი, რჩება ყველაზე მნიშვნელოვან ფაქტორად. აქ კითხვა მიჩნდება, არის თუ არა საჭირო მისი დაბალანსება. ბუნებრივია, ხელოვნურად ფაქტორს ვერ მოიგონებ, მაგრამ როდესაც ხელოვნურად ვერ იგონებ და საჭიროება, ბუნებრივად ჩდებიან ფაქტორები პერსონებით. როგორ ფიქრობთ თქვენ მომავალო წელიწადში გამოჩდება თუ არა დაბალანსებელი ფაქტორი? ბიზნეს მენეჯმენტის დაბალანსების, იცით რა არის, ფინანსებს არ გულის ბუნებრივია. არა, რასაც გულის, ისეთი ულები აქვს, რომ რასაც ჩვენ არ ავართ ერთმანეთზე ისეთი დაბალი აზრის, ხო, ფინანსებზე ვილაპარაკოთ. ავტორიტეტულობა განსაზღვრა კიდე სხვა შემადგენლებს გულის. ბალანსი არ არის დაბალანსება, რაღაცის დაბალანსება, ხო, დაბალანსება დაბალანსების გულისთვის არ არის პანაცია. ანუ შაბათია კაცისთვის და არა კაცი შაბათისთვის, ხო? ჩვენ ნახეთ, რომ ბიძინა ივანიშვილს აღმოაჩნდა უნიკალური უნარი თვით შეზღუდვისა. ის გამოვიდა აღმასრულებელი ხელისუფლებიდან, მაქსიმალურად ჩამოშორდა მართვას და სადაც ყველაზე მეტად გვიჭირდა ჩვენ, ქართულ საზოგადოებას. ის ხომ დარაჯად დაუდგა მთავრობას, როგორც დამზღვევი რაღაცაში, როგორც ტონალობის მიმცავი, ასევე მეოხი ქომაგი ჩვენი საზოგადოებისა, რომელსაც ინსტიტუციონალური იმუნიტეტი, რომ წინ აღვუდგეთ, მოძალადეს, ან რაღაცნაირ ხელისუფლებას ჯერჯერობით ობიექტურად არა გვაქვს, სახელმწიფოებრი გამოცდილება გვაქვს ძალიან მცირეხნიანი, ყავდა მატყუარა და მოძალადე ხელისუფლებები და შესაბამისად ჩვენ განათლების მატერიალური GDP-ის დონეს არსებობს, ხო, ინდიკატორები ხარ რო არის. ამიტომ ჩემი აზრით ბიძინა ივანიშვილი არის ფაქტორი, რომელიც თანაბრად ეიმედება ხელისუფლებას, როგორც მისი დამზღვევი. ასევე გვეიმედება ჩვენ ამ ხელისუფლების ამორჩევას, რომ ბიძინა ივანიშვილმა რო თქვა, აი მე ვიტყვი და ხალხი მომისმენს, აი ის კაპიტალი, ის ნდობა, რომელიც მას აქვს, რომელიც ულევი არ არის, მაგრამ რომელიც იმდენად ძლავრად არის შენარჩუნებული, რომ გვეიმედება ეს კაცი ახლა და ვაბალანსოთ საკუთარი იმედი იმისთვის, რომ რაღაცის ვიღაცას მოვატყუებინოთ თავი, არ მოვატყუოთ. ჩემი აზრით ამისი აუცილებლობა და ხელოვნურად რისი ბალანსი შემოვიღოთ, აი მე ამის აუცილებლობას ვერ ხედავ. თუ ვინმე სჭირდება, ის კაცი საკუთარ თავს თვითონ აბალანსებს, ჩემი აზრით, და ამაში არის მისი უნიკალურობა. თუმცა ეს გადის მის ნებელობაზე, რასაკვირველია, სუბიექტურად, მაგრამ ნებელობაზე გადის ძალიან ბევრი რაღაცა და ეს ნება გამოჩნდა ბოლო 2 ათეული წელია, რაც ჩვენ მას ვაკვირდებით ხან ინკოგნიტო და ხან პირდაპირ, რომ მხოლოდ კეთილზე გადის და რაც შეეხება ახლა 3000 წლიანი გენეტიკური მეხსიერების ქართველობას, ამის ზუსტი დამოხსნის ალგორითმი, როგორც ჩანს, ზურგის ტვინში აქვს და არ ეშლება. და არ შეეშალა ეხლა და არ შეეშლება მომავალში. მადლობა ლაშა ნასრულიშვილ, საინტერესოა მოყვებათ თუ არა აი ამ თქვენს იმედებში მოქალაქეების რაღაც ნაწილი მაინც უმეტესობა უმცირესობა გამოყვებათ თუ არა კიდე მომავალი 4 წლის განმავლობაში ნახავთ ამას აუცილებლად. ლაშა ნასრულიშვილ.
თავად პროკურორის ყოფილი მოადგილე, ოცნების მხარდამჭერის სტატუსით იყო ჩვენთან.